იცანით ხო ადგილი დაახლოებით 13 თვის წინ ან 14 თვის წინ აქ ჩაიწერა ყველაზე რეზონანსული ეპიზოდი რაც ცხოვრებაში გადამიღია ალექსი გოგოლაძესთან მაშინ ჯერ კიდევ არ ვიცოდი რასთან მექნებოდა საქმე ალექსი გახდა მთელი საქართველოს მასშტაბით პოპულარული უამრავმა ადამიანმა შეიყვარა მწერდნენ მეკითხებოდნენ მის შესახებ ვინ არის მოგვეცი ტელეფონი მისი გაცნობა გვინდა იმის მერე უამრავ ადამიანს შეხვდა და მოდი ვნახოთ ახლა რა მოხდა ამ 1 წლის განმავლობაში როგორც ვიცი დაწყებული აქვს ეკოსოფლის მშენებლობა იმ ტერიტორიაზე სადაც ალექსი ცხოვრობს თავის თანამოაზრეებთან ერთად და ამ ადგილის ნახვა მინდა ძალიან ხოდა ეგ არის მივდივართ უფლისციხეში დედა მიწარა მაგარსახელი დედაა ჩვენი და მივხედოთ აქამდე ყურადღებას არ ვაქცევდით ეგოისტურად მარტო ჩვენ სხეულებზე ვფიქრობდით რო ვიხმარდით ო და ეხლა უკვე მივხვდით რომ თურმე დავაბინძურეთ ის რასაც ვუნდქამთ და რასაც ვჭამთ პლასმას ვჭამთ და ვსუნდქამთ რასა და ეგ უკვე მოდის ეგ გაცნობიერება რომ აი მის დალაგება რო დავიწყოთ თვითონაც და ყველაფერი დალაგდება ერთ-ერთი სიმშვიდე. აქედან იწყებს კი, სიმშვიდიდან. დედამიწას რეზონანსი თავიდან არის ძალიან მშვიდი. ადამიანი აშფოთდა და დედამიწაც აშფოთდა. ადამიანები გონება დამშვიდდება და დედამიწა დამშვიდდება. ერთობა ქვია თქვენ ეკოსოფელსაც. რა კონცეფციას ემყარება, რას აკეთებთ? ერთობას. ერთიანად უზიარებთ ერთმანეთს სიხარულს, ჯანმრთელობას, სიყვარულს, რა თავარია. იმიტომ ერთობა მხოლოდ სიყვარულში შედგება. სიყვარულის გარეშე ერთობა ვერ შედგება. აქ თავარი ფუძე ფუნდამენტი საწყისი არის სიყვარული. ის უპირობო სიყვარული, რაც მე აი ეს ყველაფერი შეიცავს სიყვარულს. მე უკვე საქმეა გასაკეთებელი. მე უკვე საქმეა მისალაგებელი. ადამიანი მებაღეთ არის გაჩენილი დედამიწაზე, რომ დედამიწას მიევალაგოს კოხდათ. და ეს მებაღეობა ვიცანით. აი ვინც ვიცანით. მებაღეთ არის გაჩენილი. კაი ნათქვამია. კავკასიური იოგას შესავალ შეგრია წერია, რომ ეს ცოდნა არის ადამიანებისთვის, იმიტომ რომ 60-ით გადააქციონონ. აი ზუსტად ეგრე, კი ბატონო. ყველა რაც გინდა იყოს, ყველა ერთს მიუთითებს სიყვარულისკენ და აქედან გამომდინარე სიყვარულიდან დავიწყოთ. სიყვარულიდან როგორ მივიდეთ არა. ჯერ სიყვარულია საწყისი. და მე იმ სიყვარულში კიდე კეთდება ის, რაც გასაკეთებელია. და ეს უფრო მარტივია და უფრო ადვილია. ესე არ ვიჩხუბებთ მაინცა. სიყვარულში როგორ მივიჩხუბოთ? სიყვარულის გარეშე არაფერი გაკეთდება. წლების წინ მე მახსოვს როგორ მინდოდა ყოფილიყო ესეთი ადგილი, სადაც მივიდოდი და უბრალოდ ვიქნებოდი. აქ ხო არაფრის კეთება არ უნდა. ყოფიერება ხო თავის თავად არის. დაჟე ნების გარეშეა. ვარ ნების გარეშე, სრულის გარეშე.
იმიტომ ყოფიერებას ნება არ აქვს. ნება მხოლოდ ეგოს აქვს. იმას უნდა რომ ჰქონდეს. მოიწყოს. აქ რა საკეთებთ? ეხლა უკვე მიწიერ საქმეებზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო, აი რაღაცნაირად სასტუმრო სტილში გინდა რაღაც კოტეჯების თან ეკოლოგიურად სუფთა ისინი გავაკეთოთ, რომ ხალხი რო ჩამოვრო დარჩნენ. 3 დღე იქნება, 5 დღე, 1 კვირა, რავი, თუ მთელი ცხოვრება იცხოვრებდა. შენი გადაცემის მერე გავიცანი ალექსი. ალექსი მოყარო, ქონდა სურვილი აქ გაეკეთებინა რაღაც ერთობის მსგავსი. ვიდეოს ყურების მერე რაღაც ჩემში რეზონანსი გამოიწვია, რამაც ალექსიში დამანახა ის, რასაც მე ვერტვი. იმის მერე ქეთიც გამოჩნდა, ვახო მანამდეც იყო და რატომღაც ჩვენი იდეებიც ხო სხვათა შორის ვახოს დამსახურება არის, მე რომ ალექსისთან მოვედი, სულ პირველი ვიდეო ვახოს აქვს ჩაწერილი. ხო, იდეა იყო რომ ხო ჩამოსულიყვნენ ქონოდა დასარჩენი ადგილი, ტერიტორია გვიწყობს მაგაში ხელს, საკმაოდ ტერიტორია იმისთვის, რომ ეს ინფრასტრუქტურა გაიმართოს. აი ხა ტერიტორიის დათვალიერებაც მინდა. ხო, კი, რაღაც სამუშაოები დაწყებული არის. ეს მაგალითად კოტეჯს ვაშენებთ აქ, აქაც დარჩეს ხალხი. რამდენი ხართ ჩართული ამ პროცესში? ეხლა ამ მომენტში ესე აქტიურად ორგანიზებაში 4 ადამიანი ვართ ჩართული. მაგაზეც ვფიქრობთ, რომ შეიქმნას მოხალისეობრივი ჯგუფი, სადაც საჭიროებისამებრ დაიდება, თუ რა გვჭირდება, ან მუშახელი გვჭირდება, იდეა გვჭირდება, მასალა გვჭირდება, ვისაც რა შეუძლია, რომ მეც ერთ-ერთ მუშად ვიგულებ. დიდი სიამოვნებით. ძალიან საჭიროა, რომ ადამიანი ამ რიტმს რამენაირად დაუბრუნდეს, ესეთი კერები იყოს ქვეყანაში და საქართველოს ყოველთვის ხედავდი ეგრე რა სიმართლე რომ გითხრა, აი ესეთი პატარ-პატარა სამოთხეები რომ იყოს მთელ ქვეყანაში გადანაწილებული და რაღაცა სულიერი თავშესაფარი იყოს რა, თუნდაც მინიმუმ ჩვენივე ქვეყნის მოსახლეობისთვის და მაქსიმუმ მთელი მსოფლიოსთვის და მე მაგარი მაქსიმალისტი ვარ. მივაწვეთ მაქსიმალურს. ვერ იქნება საქართველოს ბედნიერი თუ მეზობლებიც არ იქნებიან ბედნიერი. ყველა ბედნიერი უნდა იყოს, მთელი მსოფლიო ბედნიერი, ყველა ადამიანი უნდა იყოს ბედნიერი, ყველა ადამიანი ღვთისმშობელია. ყველა საქართველოს იყოს ბედნიერი და შესაძლებელია. ერთობა. დავეერთიანდეთ, დავევიწოთ ნაციები, ყველაფერი და ყველაფერი კარგად. თან დავთვალიეროთ, მან მაინტერესებს რა ხდება. ო, ვცდილობთ რომ ხე, ნამჯა, თიხა, ესეთ საგნების გამოყენება გვინდა მატერიალების. რომ უფრო მეტად ბუნებრივი იყოს ყველაფერი. შევიჭყიდეთ. წავიდეთ. ესე გადავა. ეს ახლა ძველი შენობა იყო, რომელიც სადაც რეკონსტრუქციას უტარებთ, ეს ქონდა თუ ქონდა? არა, ეს ქონდა. რაც კარგი არის მეტნაკლებად იმას ვტოვებთ, რაც შეიძლება გამოდგეს და რაც არა მე ახლებს უკეთებთ ამებს. ესენი არ ძველდება როგორც ხელოსანმა გითხრა და ესენი დავტოვეთ, რაც აუცილებელი არ იყოს შესრულება. ეხლა ამას რაღაც ფინანსური ინვესტიციაც დაჭირდება და მაგას როგორ ახერხებთ? ეს ჯერჯერობით ჩვენი რესურსებიდან, რაც ჩვენ შეგვიძლია, ჩვენი რესურსებით ვაკეთებთ. რაც დავიწყეთ ჩვენი ფინანსები დავიწყეთ, რაც შეგვეძლო ამის გაკეთება და ნელ-ნელა ვაკეთებთ. ადგილია, ეს ხა ძველი შენობა იყო. პირველ რიგში გვინდა რომ ძველი შენობები რაც არის, უკან ალექსის სახლიც არის, ისიც ესეც სამი სახლი არის, რაც თვითონ შენობაა და ამის გადაკეთებები გვინდა პირველ რიგში, რომ დიდი ხარჯი არ იყოს და მალევე შევძლოთ რაღაც გარკვეული რაოდენობის ხალხის მიღება თავიდან. კი, წელსვე, ხო? წელსვე კი, წელს მაქსიმალისტები ხო? ოკეი, წელსვე. მაგარია. დავიჭირეთ. ხო, ხედი მაგარია. კი. თოვლიც გვაქვს. მეზობლებთან როგორ ახართ? ხო, ეს სხვათა შორის კარგი ადგილი არის, იმიტომ რომ არც ისეთი დატვირთული არის, ისეთი ინტენსიური მოძრაობაც არ არის. ეს არის სოფლის დაჩები არის კიდე და ძალიან მშვიდი ადგილი. შეიძლება დღეში 2 მანქანამ გაიაროს აქ. მაგარია. მოდი აბა, მოდი. რავი, აი ესეთი კოტეჯები გვინდა ეხლა, აი მთელ ტერიტორია შემოვიარო, დავათვალიეროთ, სადაც აი ესეთი 1 5 ცალი, 6 ცალი ესეთი კოტეჯის ჩადგმა გვინდა რა, ზუსტად აი რომ დასარჩენად. და აი რა, მთელ ტერიტორია ხო აქ არის ადგილი. აქ ტბის ადგილიც არის, აი გვაქვს ნახევარი დაწყებულია, ეს კიდე მთლიანად გადიდდება, კარგად ჩაჯდება. თევზი ყავს, თითქმის ყველანაირი თევზი.
ლოკო, კარპი, რავი, ყველანაირი. ოკუნი. და ტბის გადიდებას. ხო, ეს კი ესე გადიდდება და ტბის იქით ამ ხარეს ჩაიდგმება აი ესეთი 1-2 კოტეჯი, აი იმ ტყეში, ეს ტყეც ახლა გამოსუფთავდება უკან რაც არის და აი ესეთი 1-2 ცალი კოტეჯი იქ ჩაიდგმება. და მე აი ეს ახლა გავუყვებით მთელი მიზაზე, სიგრძეზე. გაყინულია? ხო, გაყინულია. აი ეს ძველი ფერმა არის, ესეც გადაეწყობა, აქაც სასტუმრო გაკეთდება თავისი სასადილოთი. და რამე არის რაღაცა იდეა, იდეოლოგია, რის გარშემოც ერთიანდება, არა? ხო, სიყვარულის გარშემო. და ის სიყვარული კიდე თვითონ მოქმედია და თვითონ გააკეთებს ყველაფერს და რაც გასაკეთებია. მაგრამ აი მან ხო რაღაცა სიყვარული ხო ადამიანებს თავისებურად ესმის ყველას. ხო, ის რომელი ადამიანს თავისებურად ესმის, ზუსტად ის სიყვარული არ არის და ზუსტად ეს შეგრძნება აქ და ახლა რაც არის სიყვარული, აი ზუსტად ეგ არის მაგაზეა საუბარი. ამას გრძნობენ ამ საუბარში და ყველა ვინც მოდის და აი ზუსტად რო დავდივარ რიტრიტებზე იქნება თუ მედიტაციები, ყველა ზუსტად ამ ეს ერთი ველია, რომელიც ეს ველი არის თვითონ ყველა ყოველივე. და ეს ველია გამრავლებული ბევრათა და მრავალათა და იმიტომ არის რომ ამ ველს ცნობენ. და ეს ველი თვითონ მოქმედია, თვითონ შემოქმედებს. რამე ინსტრუმენტები გჭირდება? აქ ყოფნა, მხოლოდ აქ ყოფნა, აქ ყოფნა და всё, თვითონ არის ინსტრუმენტები, ყველაფერი უკვე აქ არის, უკვე მოცემულია ყველაფერი. მოცემულებაში ადამიანი რომ მოდის ამ ქვეყანად, ყველაფერი უკვე მოცემულია, უკვე არსებობს. უბრალოდ მისი გამოყენება უნდა ვისწავლოთ, არ ვიცით რა როგორ გამოვიყენოთ. აქედან გამომდინარე, იმიტომ არეულობა შემოგვაქვს. და ეხლა რომ დამშვიდები და აქ დაახლა და დავაკვირდებით, მე თვითონ ყველა ინსტრუმენტი გეუბნება, რის გამო აი ლაპატკას დაინახა, აი ლაპატკა რაღაცა რომ ამოთხარ და ასე შემდეგ. თვითონ ყველაფერი გარემო თვითონ საუბრობს თავის თავზე. აი ეგ ზედმეტი ეგო, ვისაც უნდა მოირგოს და მოერგოს. აი გაფუჭებს ყველაფერს. ინსტრუმენტებში რა ვიგულისხმე, იცი, აი ხო რაღაცები არის, რაც ამ სიყვარულს უფრო მეტად გაგრძნობინებს, არის რაც უფრო შეამცირებს. მაგალითად თუ დალევ უფრო მეტად აგრესიული შეიძლება გახდე ადამიანი. ხო, ანუ შემდეგში значит არ დალევ და აგრესიული აღარ გახდები და ზუსტად ეგრე მუშავდება და ეგრე ცნობიერდება. მას საიდან ვიცით აქამდე როგორ უნდა მოვიდეთ? ეგრეა, უნდა დავლიოთ კიდევაც მოუწიოთ, ყველაფერი უნდა გავიაროთ, რომ მივხვდეთ, რომ ეგ ზედმეტია და აი აქ რაღაც არის, რაც არ მოდის და არ მიდის. რასაც შრომა არ უნდა, ის სულ არის, თავისთავად არის. და ზუსტად ეგ თავისთავადობაა ის უპირობო სიყვარული. სხვანაირად უპირობო სიყვარული ვერ იქნება. ხელოვნურად ვერ შექმნი უპირობო სიყვარულს. ყველაზე მთავარი ინსტრუმენტი არის ყურადღება. სადაც ყურადღება გადაგვაქვს, წესით იმას ვქმნით. ვაცოცხლებთ. წარსულში ახლა წარსულს ყურადღებას გადავიტან, წარსულს ამოვიტანთ აქ, ზუსტად ყურადღებით ამოგვაქვს და მე წარსული თავისთავად, ანუ ის ინფორმაცია თავისთავად უკვე ყურადღებით რო გვიჭინავ, თავისთავად უნიმდება. ანუ ინფორმაციად ყოველთვის თავის თავზე ყვება. აქ არ არის ყურადღება არ ყვება არაფერზე. ყურადღება უბრალოდ აცოცხლებს ინფორმაციას, რომელი ინფორმაციაც მე თავისთავად ინფორმირდება. მაგრამ ყურადღებას ვარჯიში ხო ჭირდება? აი ეგ არის და ზუსტად ვარჯიში აქ და ახლა, ანუ ყურადღება ყოველთვის წყარო არის აქ და ახლა, აქედან გამომდინარე ამოაქვს აქ უკვე წარსული სად არის, წარსული მხოლოდ სიტყვაშია. გუშინდელი დღე სად არის, არსად მეხსიერებაში. მეხსიერებაში და როგორც სახელებით სურათებით და ეხლა იმ წუთში შეგვიძლია გავიხსენოთ რაც არ გინდა გავაცოცხლოთ ტუტანხამონი გინდა გავაცოცხლებთ აი იმ წუთში აქა რასაც გინდა გავაცოცხლებთ და ყოველთვის აქ ხდება მომავალიც აქ თუ არ დავგეგმეთ მომავალში ხო ვერ გადახვალ და ვერ დაგეგმავ ყოველთვის აქ დაახლა მომავალიც აქ დაახლა და წარსულიც აქ დაახლა ხო და აი აქ დაახლა ყოფობა აი აქ უკვე თავისთავად აი თვითონ ინსტრუმენტი ყურადღება და მე მოსდევს ამას გონება მოსდევს შკვა მოსდევს სიტყვები მოსდევს და ყველაფერი და რომელიც მაინც აქ დაახლა ძალიანაც რო ვეცადოთ რომ ამ ადგილიდან სადმე წავიდეთ მაინც არაფერი გამოგვივა აქედან გამომდინარე რაც ავცდილობთ და ვართ აქ და აქ შეგვიძლია სამყარო აქ იქნება აქ არის სამყარო სხვაგან სამყარო სად არის მე ქვეცნობიერში კი მილიარდი სამყაროებია და ქვეყანა სამყაროებია, მაგრამ რეალურად აი ეს ერთია. რასთანაც შეხება გვაქვს. თორე პოტენციალში იმ ველში, ყველა შესაძლებლობების ველში, ყველანაირი ის არის. ეხლა ამ ზამთარს აქ მივალაგებ, ერთი ისე რომ ერთი მილაგდებ, რომ გაზაფხული დამოყვერო დათბება, რომ წავიდეს უკვე აი აქ უნდა ჩაიდგას ერთი კოტეჯი, ორი იქ, ერთი აქ.
ამ ადგილას ვაზე და კიდე ერთი რამდენიმე აი კი ყველაფერი თავისით მოხდება, მაგრამ ძალისხმევა ხომ მაინც არის საჭირო. ძალისხმევას ვინაკეთებს? სხეული თუ არ ხარ, значит შენ რო იგივდები სხეულთან გონია და არ უნდა. ძალისხმევა სხეული გააკეთებს, იმას არის გასაკეთებელიც არის, დასალაგებელი დაალაგებს, ასაშენებელი ააშენებს, მაგრამ ვინაკეთებს ამას? ამთავარი აქ ყურადღების გადატანა. აი თუ სხეულს შენ მხოლოდ ეს სხეული არ ხარ. შენ ეს სხეული როგორც შენ სხეულში ხარ, ასევე ეს სხეული შენშია. და აქედან გამომდინარე, აი ეს ხარ, აი სივრცე. აი თუ ეზარება სხეულს, მაგალითად, აი მაქვს მეც იდეები რომ ავაშენო რაღაცა, მაგრამ აი მეზარება, რაღაცა. არა, მეზარება ენერგია არ მყოფნის. ანუ არ არის გასაკეთებელი რომ იმ სხეულმა ეგ რაღაც გააკეთოს. და ეგ არის. და ამიტომ აქ ჭიდაობა არ უნდა და სხეულმა უნდა იპოვოს ის ზუსტად რაც უნდა გაკეთდეს, ხო? და სიზარმაცე არ არის ეს. სიზარმაცე ეგრე ჩან, თორე ერთიანობაში ეს პაუზა, რომ სხეულმა იპოვოს ის რა უნდა გააკეთოს. პაუზა უნდა. ხო, პაუზა უნდა, ხო, დრო აქ დამშვიდება დაწყნარება უნდა და თვითონ გეუნე. თვითონ ეს სიმშვიდე ეს აწმყო, თვითონ ეს არის შემოქმედი. ერთი მხოლოდ დამშვიდება საჭიროა და მე თვითონ ხედავ რომ სხეულმა რა უნდა აკეთოს. მე ჩან. სხეული ხო ინსტრუმენტია. და ეგ არის კონფლიქტი. ხო, როცა ეგ ხო აიქ მე, რომელიც შემოდის და თავისებურად უნდა რაღაცა გააკეთოს და სხეული აიყოლიოს და რაც მეტად აკეთებს. ვინ დაატარებს სხეულს აზრი, ხო? ის მინდა, იქ მინდა, ინდოეთი მინდა, იქ მინდა და ეს სხეულიც მისდევს ამ აზრს და სხეულის დადის და როცა უკვე სხეული დამშვიდდება და აზრი აღარ არის უკვე მართველი. უკვე თავისთავად ის რაც გასაკეთებელია სხეულმა ისედაც რა უნდა გააკეთოს, მე სხეული აკეთებს იმას რაც გასაკეთებელია. ჩვენ ამაში არ მონაწილეობ. ახქმა შეგრძნებით იქიდან საიდანაც შენ მოწმობ ამ ყველაფერს რაც შენში კეთდება. აი ვინ უნდა გახდეს სხეულის მართველი? აზრი წეგან თქვით რომ აზრი არის სხეულის მართვა. ბუნება, ბუნების კანონებია, რომელიც ზუსტად ეს სხეული საიდან გაჩნდა, ამ ბუნების კანონების მეშვეობით გაჩნდა და ზუსტად რომ დამშვიდები აქ და ახლა ამ კანონებს, ამ ბუნების ძალებთან შედიხარ ურთიერთობაში და მე ხვდები და თვითონ ეს ბუნება ხო თავისთავად მოქმედობს. გაზაფხული, ზაფხული, ყველაფერი და ამას აყოლილი სხეულიც მე აკეთებს იმას, რაც თავისთავად ბუნებრივად ისედაც ის აკეთებს. არა აქ ვიღაც ეს მე ვინც თავი გონია რომ მე შემიძლია რაღაც შევცვალო, რაღაც გამოვასწორო, არასწორია. იმან უფრო არის ის. აი მაგ მდგომარეობას რაღაცა მიჩვევა დაჭირდება ალბათ, ხო? ხო, აქ და დამშვიდება, ერთადერთი დამშვიდება, რაც უფრო მეტად მიშვიდდები, უფრო მეტი, უფრო ჩან რა არის გასაკეთებელი. ო, აქ ზეითუნის ხილის ბაღი მინდა. ზეითუნის ხილი, ხო. რატო? ზეითუნი რატო? რავი, ხილიც გემრიელიც არის და ისედაც ზეთი რაღაც ორგანიზმის ზეთი რაღაც და ზეითუნის ზეთი რაღაც უფრო კარგად ითვისებს ვიდრე სხვა ზეთებსა და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ბუნება უკვე მოცემულია და აქ ცოტა რაღაც გამომავლები ძროხა არის, რძე იქნება იქ თავისებური გი იქნება ერბო და ერბოც ძალიან კაი თვისებები, რომელიც ადამიანის სხეული კარგად აღიქვამს და აი ესეთი რაღაცები თავისთავად რაც ბუნება კარნახობს რა უნდა ადამიანს და რომ ისდა ის თვითონ კარნახობს და ეს სხეულიც მისდევს მე ეს ვაფშე აზრათაც არ მომიმიდოდა მე 3-4 წლის წინა რომ ზეითუნის ხილი დავრო და აი რაღაცნაირად თავისთავად ბუნება რაღაცას გიჩურჩულებს. აი ეს იდეას ბუნებიდან იქიდან ყველაფერი იქიდან მოდის. მას სხვაგან საიდან აზრები მე რომ მოვედი აქ აზრები უკვე სამყარო თავისთავად აზროვნებს ჩემს გარეში. Просто მას გაგება უნდა, მოსმენა უნდა. და იმასთან რო ხარ და მოსმენ მე ის თვითონ და აი მას აყვები მე და ანუ შენ არ მოქმედ, იმიტომ ამბობ ხომ შენ არ მოქმედო, სამყარო მოქმედობს. სირატო არის ეხა უცნაური, სადღაც მოქვს ამოკითხული. აღარ მახსოვს, რომ თითქოს ნათელი იერარქიის წარმომადგენლებმა ადამიანებს დააგონეს, რომ აპოკალიფსის დროს ერთ-ერთი ყველაზე გამოსადეგი ზეითუნის ის იქნება. აბა აბა მე ხო ამბობ. და რავი, აი რაც ერთი წელი ზუსტად გადა ხალხმა დაიწყო სიარული ჩემთან, აი ეგ შევთავაზე რომ ერთად და იმიტომ რითრითები რაღაცებს რომ დადივართ აქეთ-იქ და 3 დღე 5 დღე და აი მე შედეგები, ამის შედეგები უფრო გაცნობიერება უფრო ხდება. ერთად ცხოვრებაში უფრო ჩან, რაზე ვსაუბრობ. ვიდრე მარტო დავჯდე და ტელევიზორში მისმინო რაზე ვსაუბრობ. ხო. ანუ საქმე, სიტყვა და საქმე უნდა იყოს ერთი. აი რაც თორმა თქვა, აუცილებლად ნაყოფი თუ არ დააგემოვნე ვერ მიხვდები რა ხია. ინდოეთში ყოფნისას
რაღაცა მომენტში ხა შენ სავარაუდოდ მაგაზე არის გიფიქრია რაღაცა გააკეთე რაც ჩემთვის იყო ყველაზე დიდი გაკვეთილი ვიდრე იმისა რაც შენთვის მისმენია იმ შენ პატარა მოქმედებაში გაცილებით მეტი რაღაცა ვისწავლე იმიტომ რომ twin-მა ეგრევე გასაღები ეგრეა ადამიანი ბევრ რაღაცას მოგიყვება ისეთი რაღაცა რაც შენ ძალიან ბუნებრივად გააკეთე ხა მაგაზე არ გიფიქრია აი ეგრე ვიღებულობ ჩვენ კი ბატონო ჯერ არის განცდა რომელიც არის მარადიული მე ის განცდა იფუთება აზრად ენიჭება სახელი და მე გამოდის სიტყვიერად ხმოვანდება და აი განცდა მთავარი განცდა ნახოთ ეხლა რაღაცა ცოტა ისეთი პერიოდი აქვს ჩვენ ქვეყანას და არა მარტო ჩვენ ქვეყანას მთლიანად პლანეტას რა ძალიან გამოწვევებით არის ავსი მატულობს გაუგებრობა მე ვიტყოდი და ამ გაუგებრობიდან აღმოცენებული მთელი რიგი აგრესიები განგითხვა ხოლოდ ფიქრებს მოაქვს დაუკვირდი ფიქრებს მოაქვს ერთადერთი ტანჯვა რა მოაქვს ადამიანზე ფიქრები რო არ არის ტანჯვა სად არის და ფიქრები რითი ვფიქრობთ რამდენი წლის არსებული ფიქრებითა სიტყვები რომელიც ახლა ჩვენ ხმარობთ ეს ხო რამდენი საუკუნეები და შეფასებები ანუ ძველი შეფასებით ახალ მომენტს შეფასებას უკეთებთ ძველი ინსტრუმენტებით ამ სიტყვებით და რას ვაკეთებთ ახალს ისე ვაძველებთ აი აქ და ახალ მომენტს ეგრევე ძველში ჩვენივე იმ შეფასებით რაც ჩვენ დავიმახსოვრეთ რაც გვასწავლეს და ზუსტად აი შეფასებები უნდა გაქრეს ძველი უნდა გაქრეს და ეს ახლა აი აქ იყავი და აქ თვითონ მე ახალი შეფასებები ახალი გემოები შემოვა ახალი ხილვები შემოვა ძველი თუ არ გაუშვი ახალს ვერ დაინახამ იმიტომ ძველი თუ ყურებ ისევ ახალს ანუ ისე ვაძველებ აი ადამიანები კი ხვდები რასაც ამბობ კი და აი ადამიანებმა ინდივიდუალურ დონეზე მაგალითად ეგ რო გააცნობიერა ამას მოყვება რამე გლობალური ცვლილებებიც მაგალითად რაღაც პოლიტიკური ამინდით შეიცვლება აუცილებლად შეიცვლება მაგრამ შეიცვლება აქ დახლა ამ წერტილში რო დაიძრება და აქ რო წავა გაიშლება რა თქმა უნდა მე ყველაფერს მოსდევს და ეგრეც არის ეს ხო ალექსი არ აკეთებს ეს თავისთავად ხდება თავისთავად ყოველთვის და ისეთი დრო მოდის რომელიც ცვლილებები მოდის და მოაქვს ცვლილებები და ეს ცვლილებები დაწყებული უბრალოდ ამ სულ რაღაცნაირად შეიგრძნოს და აი აქ დაახლა ძველის გარეშე აქ კიდე არაფერი გინდა აქ მხოლოდ მყოფობაა საჭირო აქ უკვე სიმშვიდეა სიჩუმეა ბედნიერება სიყვარულია და აქ უკვე შესაბამისი ამ მდგომარეობაში შესაბამისი აზრები და სიტყვები მოდის ანუ ის თავისთავად რაც უნდა გამოვლინდეს უკვე წინასწარ შეფასებულია თავისთავად შეფასებელი არ სჭირდება და აქედან გამომდინარე თურმე გარემოს რა აფუჭებს ხაოსი ვის შემოაქვს ამ დალაგებულ ჰარმონიულ სამყაროში შეფასებელს ანუ ეგოს ის მომწონს ის არ მომწონს ის მახინჯია ის ლამაზია და ეს ურევს თორე რეალობაში ის რაც არის ძალიან მშვენიერია ცხოვრება შეფასების გარეშე არის აი რავი ზღაპარი ეგ არის ედენი ეგ არის 64 თან კონკრეტული სხეული არ ახარ სულ შენში ხდება ყველაფერი შენშია და აქედან გამომდინარე არც მოდიხარ და არც მიდიხარ ყოველთვის ხარ და ყოველთვის არის ეს გაცნობიერება უბრალოდ აი ეს ვინაობა არის აი ეს ვიღაც ცალკე რო გონია შენი თავი და სამყარო ცალკე და ადამიანები ცალკე შენგან აი ეგ ქმნის პრობლემას და ბრძოლა მე მარტო აი ეს სხეული მარტო ცალკე აიღე კოსმოსში გააგდე არაფრის გარეშე მე აზრი არანაირი ანუ ეს სხეული ანუ მე არა თქვენს გარეშე არაფერი არ არის ვაფშე არაფერი და ეს უკვე მე თქვენთან ერთად უკვე რაღაცაა და ყველა ეგრეა ჩვენ ერთმანეთს ვავსებთ იმიტომ თქვი აი ეს მომენტი არის სრულყოფილი მომენტი აი ახლა აქ ყველაფერი აი საკმარისია არც არაფერი ზედმეტია არც არაფერი ჭო და არც არაფერი ნაკლი არა აქ აჰა ბედნიერება აქ არც წარსული არც მომავალი არის აი და ეს სულ არის ანუ ეს მომენტი აი ეს ბედნიერი მომენტი გააფუჭოს ვინ ისე ვჭკუაო უნდა დავიწყო ხოლმე მელოდებით. ძროხები აუმს გვეუბნებიან. ვამბობდი რომ ალექსიმ ეს გადაცემა გადაარჩინა თქო. იმიტომ რომ მანამდე რაღაცებს ვაკეთებდი და არ მომწონდა ის შედეგი რაც ჰქონდა და თქვენისთვის ვაკეთებ საერთოდ რატო ვაკეთებ და ის ეპიზოდი რო ჩავწერეთ ისე მოედო უცბად
ყველაფერს, რომ მაგან მომცა мотивაციაც და ენთუზიაზმიც, რომ ნუ კი მათი აი თუნდაც მხოლოდ ამ ერთი ეპიზოდის ჩასაწერა ღირდა ყველაფერი, რაც აქამდე გიკეთები, იმიტომ რომ ნახე რეალურად როგორ შეეხო ადამიანებს რა ეგ გადაცემა და მართლა ძალიან ბევრი ადამიანი მწერდა, მირეკავდა, როგორ ვიპოვოთ რა ხდება და უკვე დავინახე აი ეს რაღაცა რეალური შედეგები რა. ჩემთვის მე იყო ძალიან საინტერესო უკვე ამ ადამიანებთან საუბარი, აი რა მოხდა თქვენში, ასე ვთქვათ, აი რამ გამოიწვია ესეთი რეზონანსი. წეგან ნიკა კი საუბრობდა ამაზე, მაგრამ კეთის ისტორია მაინტერესებს. როგორ მოხდი აქ? და რანაირად? ანუ თავიდან რამოდენიმე ჩემმა მეგობარმა, რომლებიც ასევე საზღვარგარეთში ცხოვრობენ, გამომიგზავნეს. შენ ცხოვრობდი ამერიკაში? კი, 12 წელი. და იქ ვიყავი მაშინ ეს გადაცემა რომ გამოვიდა და სამ ადამიანმა გამიზიარა ეს ერთდროულად რა და როდესაც დაუბრუნდით თებერვლის ბოლოს და ალექსი გავიცანი ის იყო ანუ ის დანახვა მოხდა ჩემი მხრიდან რომ ეს ადამიანი რასაც საუბრობს ანუ განსხეულებული აქვს რა და აუთენტურობიდან მოდის, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს, მაგრამ მათი შინაგანი მდგომარეობა არ ემთხვევა ხოლმე რა და ეს იყო ჩემთვის ძალიან ძვირფასი. და მაგის შემდეგ ნუ ძალიან დავმეგობრდით და ჩემი ძალიან ახლო ადამიანი გახდა. და ძალიან მადლობელი ვარ ამისი. ხო. მეგობრობა ადვილი არის. ალექსის. კი, მეგობრული ადამიანი. ნამდვილად. ზოგადად ან ჩემ წარმოდგენებში და ოცნებებში წეგან რო გიზიარებდით რომ ყოველთვის მქონდა ეგეთი ოცნება რომ საქართველოში უნდა ყოფილიყო რაღაც სხვადასხვა ადგილები ჩემ წარმოსახვებში და ოცნებებში ყველა ადამიანი ვისაც რაღაც გამოცდილებები ჰქონდა დაგროვებული საზღვარგარეთ საქართველოში მოდიოდა ამ გამოცდილებებით ამ ცოდნას აზიარებდა აქ ადგილობრივად შეიძლება ცოდნაც ჩამოხვედი რა ხდებოდა იქ რაც აქ არ ხდება და რა ხდება აქ რაც იქ არ ხდება. ვიტყოდი რომ ანუ ჩვენთვის დიდი სკოლა იყო იქაური გამოცდილება, ყველაფერი როგორი მოწესრიგებულია, ბევრად პასუხისმგებლობას ხედავდი იქ და ორგანიზებულობას, სისტემებიც ბევრად გამართული არის იქ. და ვფიქრობ, რომ ამ გამოცდილების მერე უფრო შემიძლია, რომ რაღაცეებში ეს წყობა უფრო შემოვიტანო, იმიტომ რომ ასე თუ ისე მაინც გვაკლია ეს საქართველოში რა. ჩემი ხედვით, რა თქმა უნდა, პერსონალური ხედვით. ასევე მე არქიტექტურულ სფეროში მოღვაწეობ, კერძო სახლებზე და ვარ დაინტერესებული ეკომშენებლობით. და სხვადასხვა კომუნები ვნახე ამ ბოლო წლებში და ჩემი ანუ სამომავლო ესე 5 წლის შემდეგ რო ხედავ რომ აი რაღაცა კომუნის წევრი იყო რა ესეთი ოცნება მქონდა და კომუნისტი და სხვადასხვა ეკოსოფლებიც მინახავს ამ კომუნებში როგორ ცხოვრობენ ასე შემდეგ და ეს ჩემთან ძალიან ახლოს მოდიოდა აი პერმაკულტურაც ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამე არის რაც ვისწავლე მაგრამ არ დამიპრაქტიკებია ჯერ და ახლა ხედავ რომ შესაძლებლობა მეძლევა რომ ის რაც ვისწავლე უკვე პრაქტიკაში გადმოვიტანო რა და აქ რას აპირებ და როგორ ხედავ ქაურობას ქაურობას ვხედავ ისეთ სივრცედ, რომელიც რომელსაც შეუძლია რომ ბევრი ადამიანი გაერთიანოს, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში ვაწყდები აი ეს დანაწევრებულობას და დაყოფას საზოგადოებაში რა და მგონია რომ ესეთი სივრცეები ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ კრიტიკის გარეშე რო ხდებოდეს თანამყოფობა რა და ურთიერთობები და მიმღებლობა. კეთილი იყოს შენი დაბრუნება აღთქმულ მიწაზე. მადლობელი. ძალიან მიხარია მართლა რომ ჩემი ოცნება ხდება. ხო, ვახუსთან გადავალე. შენ იყავი პირველი, ვისთანაც ასე ვთქვათ ალექსი გავიდა კონტაქტზე, თუ შენ გახვედი კონტაქტზე, თუ თავისთავად ეს მოხდა, მოკლედ დაინახე რა. შენ დაინახე პირველად რა. და მე ამ შენი დანახულიდან მოხდა დანახვა ნელ-ნელა ესე გაიზარდა.
რა იყო შენში რა, რასთანაც დარეზონირდა და ეხა რას გაძლევს ეგ ყველაფერი? თავიდან როცა გავიცანით ეს ინტერნეტის საშუალებით მოხდა რა, Facebook-ზე გავიცანით, ჯგუფი მქონდა და ამ ჯგუფში შევყავით რა კომენტარების სახით და ხედავდი რომ ადამიანი ისეთ რაღაცას მეუბნებოდა, იმ დროს ძალიან ვიყავი დაინტერესებული აღმოსავლეთის ფილოსოფიით. რომ ზუსტად იქიდან მეუბნება ბევრ რაღაცას, ოღონდ განა ისე მეუბნება დალაგებულად, პირდაპირ ემოციით გადმომცემს რაღაცნაირად, აი პირდაპირ, აი ასე ჩვენ საუბრობდით რა, რომ მიგითითებს და იმ მომენტში ხვდებით რომ ერთიანდები და აი ძალიან დიდი რეზონანსი იყო ეს ჩემთვის. სიჩუმეზე მითითება რა, აი ჩვენ ხშირად ვახსენებთ ამ სიტყვას რა, იქაც სიჩუმეზე ვახსენებთ აქცენტი. ჩემებური ხედვაც ამ ეკოდასახლების ესეთია, რომ აქ მოსული ადამიანი პირველ რიგში სიჩუმესთან უნდა იყოს ასოცირებული უნდა იყოს ეს ადგილი სიჩუმესთან, რაც შეიძლება ნაკლები წესები, ნაკლები სიჩუმე რო იქნას. მე ვთვლი რომ ეს საკმაოდ რთულიც არის. იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ ძალიან გაურბი ვართ, ხო, ამ ტელეფონის საშუალებით იქნება ტელევიზიის თუ წიგნის შეიძლება, ხო. ეს ადგილი რაღაცნაირად პირდაპირ მიმთითებელი იქნება ამ სიჩუმეზე, რომ დიდი ყურადღება ამას მივაქციოთ, სწორედ. რატო რას გაძლევს სიჩუმესთან ყოფნა? ბუნებრიობას. აი, ხო დამის კითხვა რა, აი პირველი მომიდა ბუნებრივად ახარ. აი, ესეთი ხარ რა, ანუ ეს ახარაც. ხო რა, რაღაცნაირად აი ესეთი ხარ, არც რამის დამატება გინდა, არც დაკლება არ გინდა, არაფერი არ გჭირდება რა. უბრალოდ ხარ. და ანუ დაიწყებ თუ არა სახელის დარქმევას, ხვდები რომ რაღაცას უკვე ზედმეტს აკეთებ. აი, მე გუნდა იყოს ჩვენი აზრით ყველაზე მთავარი აქ მოსული ადამიანისთვის, რომ შვიდათ იყოს უბრალოდ. არა სწავლებების მხრივ, არა რაღაცა კიდე დატვირთვების მხრივ, არა შვიდათ. და ერთად ყოფნა რას გაძლევს? შენ შემთხვევაში. ამ სიჩუმეს უფრო ხშირად განიცდი? ერთად ყოფნა უბრალოდ ახლა ადამიანი ემოციური არსებაა. და სიამოვნებს ის ადამიანებთან ყოფნა, რომელიც საერთო ისენი აქვს. ხო, ჩვენ ხო ეგრევე ვიკრიბებით, ახლა რატო საუბრობთ, ჩვენ რატო შევიკრიბოთ, რაღაცა გვაერთიანებს ემოციურადაც, ხო, ის ხო იგრძნობა. ზუსტად ამ სიჩუმეში ზიარდება ეს სიტყვებით და ემოციებით და ურთიერთობით და ესე მეგობრობით ეს სიჩუმე ზიარდება, ასე გამოიყურება. როგორც მეგობრობა, როგორც სიამოვნება, როგორც ემოცია. ეგ სიჩუმე შეგრძნება ზუსტად ეს სიჩუმეა რა. საწყის. ხო. რაშიც იბადება ემოციები, ყურადღება, მეგობრობა. ეს რაც არის იდეა ამის გარშემო ხალხი რო შემოიკრიბოს ამისთვის რაღაც გარკვეული ინფრასტრუქტურა უნდა გაკეთდეს, რომ მოხდეს და თვითონ ეს ადგილიც არ უნდა იყოს რამე რაც ვიღაცამ ააშენა კონკრეტულმა პიროვნებამ რამდენიმე ალექსის იდეაც ეს იყო თავიდან და შემდეგ ჩვენც ამ იდეის თანაზიარი ვართ, რომ პატრონი არ აყავდეს. ხო, ეს ადგილი უნდა იყოს ყველასი და ყველაფრის. ყველამ რისკებს ვერ ხედავთ მაგაში? მე ვხედავ რისკებს. ხო და თუ არ ჩახედე თვალებში, როგორ უნდა გაიგო? ეგ ისევ რისკები ვარაუდია, ისევ ჭკუა წინასწარ ვარაუდს უშვებს, რომ რისკს უშვებს, რომ სინამდვილეში რისკიც არ არის. ეს ყოფობა ყველაფერს აგვარებს. რისკი ვერანაირად არაფერი დაირღვევა, თუ ამ აწმოს, ამ ყოფიერებას მიენდე ამ სიჩუმეს, არანაირი საფრთხე არ არის. გატაცება აქ არავინ არ არის, რომ ვინმე რაღაც განპირობებულად მიიღოს, რაღაც აიჩემოს, აქ არ არის მიმჩემებელი, ამჩემებელი, გამყოფი. აქედან გამომდინარე არ არის, ვერ იქნება. რო იყოს ეს არ იქნება, ეს დაინგრევა. ეს პირიქით გააძლიერებს, ეს რისკები რაც იქნება, ალბათ გადალახვით პირიქით ის. კაი გამოცდილებებს მოიტანს, მართალი. უფრო კონცენტრირებული ვიქნებით, მე თვითონ ეს რისკი ამ რისკებზე გადალახვით უფრო და უფრო გაძლიერდება ეს ერთად ყოფნაც იმ შვიდეც. და ის იდეაც. წერტილი რაღაცა ვიცით არა. რის გარშემო, ხო. აწმო და აქ დაახლა ამის გარშემო. ის დაყოფილობა და ის ერთმანეთის დანახვა, პატივისცემა, ერთმანეთის მიღება, გაზიარება იმ ყველაფრის. ყველა სხვადასხვა გამოცდილება გვაქვს და ეს პატივისცემა მთავარი პირველ რიგში მეგობრობა არის და ამის დანახვა. ესეთი მეგობრული გარემო შექმნა გვინდა და პირველ რიგში ეს გარემო არ არის რაღაცას დამოკიდებული ან კოტეჯზე, ან ადგილზე, ან ეს არის ადამიანები.
ეს აი როგორც ალექსის გარშემო ესეთი იდეა რა თქმა უნდა შეიძლება ბევრს ქონოდა, მაგრამ რატომღაც ხორციელდება მის გარშემო და თვითონ ეს ენერგია, ეს მუხტი, ეს სიმშვიდე თვითონ ეს გააკეთებს უკვე ყველაფერს და ეს დანარჩენი რაღაცების რისკი იქნება თუ ეს ყველაფერი პირიქით ამ ყველაფერს უფრო დაგვანახებს თუ რამდენად მნიშვნელოვანი და ფასეული არის ეს ყველაფერი. გინდათ რომ თვითონ თავისი თავი გამოყვებოს აკაურობამ და იყოს თვითკმარი სოფელი. კი. ნატურალური ხილი, ბოსტნეული ყველაფერს შევეცდებით ჩვენი კონდეს რა თავისი ნაკლები ენერგორესურსებითაც. ანუ აქვე მოვიყვანთ. არ ავწამლი, არაფერი და ნელ-ნელა ჩვეულებრივ ყველაფერი კარგად. ვაზი ისეთი ვაზი მაქვს, ჩინური და გორული მაქვს, არ ავწამლი უკვე 8 წელია და ჩვეულებრივ მშვენივრად ისხამს, მშვენიერი ბადაგი და ჩუჩხელები გამოდის. ისე რომ და თვითონ ეს ხალხი მოიყვანს, ვინც ამაში ჩართული იქნება, თვითონ ამ ხალხს იქნება საშუალება, რომ მიწასთან იმუშაოს, დათესოს, მოუაროს, დააკვირდეს, როგორ იზრდება, ააშენოს თვითონ, გააზიაროს გამოცდილება. თვითონ ეს ბუნებასთან მუშაობაც ადამიანს აკლია ახლა ბუნებაში საერთოდ ჩვენ რუტინაში ვართ რაღაცებს ყოველთვის განწერილი გვაქვს A, B, C გეგმა და რობოტივით ვასრულებთ და ესეთი რაღაცები უფრო გეხმარება რომ დავმშვიდეთ აი ამას არაფერაში თავისით ამოდის ჩადის და ამასთან დაკვირვებაში ამათთან მუშაობაში შენც გეხმარება ადამიანს შვიდები ჩათვალე რომ აქ ჩატარდება ხოლმე ფესტივალები მრავალფერო ვინც რა იცის თავის გაზიარება მოინდომება ჩამოვაქა და ყველა გააზიარებს იმას და მე მგონია რომ ყველაც მოსწონს იმიტომ ფესტივალებზე ხო დადიოდი ხო მოგწონს ზუსტად იმიტომ მოგწონს რომ მრავალფეროვნება იქ ხათხა იოგა კრია იოგა იქ თემი იქ ის არის იქ გალობა იქ ის არის ეს ყველაფერი ძალიან მშვენიერია და აი მაგას უნდა ზუსტად ერთობა მაგას ნიშნავს რომ ყველა პრაქტიკა რაც კი რამე სხვადასხვა პრაქტიკები აი ამ ერთობაში გავერთიანოთ ყველა თავის იქნებ და მაგრამ სიმშვიდე და სიჩუმე ყველას ერთი აქვს. ერთი გემოსია სიჩუმეცა და სიმშვიდეც. და სიმშვიდეს და სიჩუმეში რითიც გინდა დაკავდი. სიჩუმეს და სიმშვიდეს ერთმანეთთან არანაირი კავშირი აქვს. ვისაც რისის სწამდეს. ადგილმდებარეობა არის ფანტასტიკური. ეხლა ვარ ჩვენ შუაში. იქით არის წმინდა გიორგის ნიშია. დანახვისი წმინდა გიორგის ეკლესია, იქ გამოქვაბულებში ეკლესია წმინდა გიორგისა და გორიჯვარიც პირდაპირ ჩან. ისე წმინდა გიორგისა, ისე რომ თვითონ მოცემულობა ტერიტორიულად უყე მაგარია. ჩემი გულიც თქვენთან ერთად იქნება აუცილებლად. ვიცი, გძნობ და უყე არის კიდევაც. კი. თუმცა აი დასაწყისი შენ დაიწყე, პრინციპში შენ დასაწყისი ამ ყველაფერს.